მადლობა და საოცარი ღმერთი გვყავს. თუ დავფიქრებულ ვარ და ადამიანი რა პატარა ნებისმიერი შევხედოთ ერთმანეთს რომ ვაწყეინებთ ხოლმე, ხო ქართველებზე ვილაპარაკოთ, ეხლა რა ჩვენსებზე ვილაპარაკებთ, ისიც რომ ყველას ძალიან იყოს შვენიერი და ჩვენში უნდა ვთქვათ რა რაც გვაქვს. კარგი რაც გვაქვს ღმერთმა იცის და რაც გამოსასწორებელი გვაქვს იმას ვიტყვი, პატარა რომ ვაწყეინოთ, აი ვიჩხუბოთ რაღაცა ხო მთელი ცხოვრება შეიძლება დაიმახსოვროთ და გულძვირები ვიყოთ ერთმანეთთან და ღმერთი როგორი ღმერთი გვყავს რა შევხედოთ მთელი ცხოვრება ჩვენი ცხოვრების მანძილზე რამდენს ცოდავთ ნებისმიერი ადამიანი რაც არ უნდა ისე ცხოვრობდეს რომ ფიქრობდეს რომ ისე იცხოვროს რომ მოერიდოს ცოდვებს ფიქრითაც კი 600-დან 800 ცოდვამდე მინიმუმ დღეში ჩადის რა. ამ 600-მდე მინიმუმ 20 ქრისტეს ხო? და მე პრეტენზიები გვაქვს რა ვიღაცა რაღაცას რომ დაგვიშალებს. ბოლომდე უნდა მოთხოვოთ და მაპატიეთ და ჩავსიფროთ და კიდე ერთხელ რა უნდა გავუკეთოთ ქრისტეს. ჩვენი ღმერთი ხო ისეთი ღმერთი არ არის რომელსაც ჩვენ დასჭავნებთ. წესიდან ჩამოვიდა ადამიანის კაცობრირი ბუნება სრულად მიიღო სრული ღმერთი იყო სრული კაცი ყველაფერი ჩვენი მსგავსი იყო ერთი რამის გარდა სოლებისადმი მიდრეკილება არ ქონია ჩვენი ცხონება უნდა ხო ჩვენი ცხონება უნდა და ეს დღესაც ახლა გავართ 300 წლით და მე გავალთ და ვიღაცა საქმეს გაურჩევთ რომ სამართლიანები ვართ და ისამ სასჯელს იმსახურებს ამას რა ისაც გავიხსენოთ ყველა რა უნდა სასჯელის დამდებელმა რომ რომელი სასჯელითაც მიუძღვა შეხედავენ და ერთხელაც შეგეშლება არასწორად მიუძღავ და იმით გადასამართლება შენის რა მოვა ისე რომ და ამიტომ ღმერთს მივემსგავსოთ ვისწავლოთ ერთმანეთის შენდობა და უფლისწინება არ დავიწყოთ. გაგვიწყდა, ხო უბრალოდ რამე ვისაუ შეხედეთ რა უბრალოდ რამე ვითხრა. იყვარებოდეთ ურთიერთასო. ისე როგორც მე შეგიყვარეთ თქვენ. ნუ თუ ეს ვერ უნდა შევძლოთ. უფალ ისეთ რამეს არ გვეთყოდა რომ შეუძლებელი რომ იყოს, ხო? არ გვეთყოდა ისეთ რამეს. ამიტომ ჩვენთვის შეუძლებელი, უფლისთვის შესაძლებელია და ვიცხოვროთ ისე რომ მართლაც ვიყვარებოდეთ ურთიერთობას და მაგით ვაჩვენოთ რომ უფლისები ვართ. უფალთან ყოფნას ეს სასწრაფელი რაღაც ჩვენი არასწორი სახსიათებით არ დავუდგოთ რა ის ძალიან კარგია. რატომ უნდა თქო იქ წასვლა რა? იმიტომ რომ მართლაც სხვა რაღაცა ჩვენ ხო გვიხარია ხოლმე წაიკითხავ რაღაცაები ჩვენ ქართველებსაც ყოლია ხო დიდი ისინი რა თუნდაც შოთა რუსთაველი ილია აკაკი ვაჟა გალაქტიონი ხო კიდე კონსტანტინე რობაქიძე ჯავახიშვილი და ასე შემდეგ ასე სოფლიოში რამდენია ხო ეხლა ძირითადად თითქმის ახვინცა ვართ საზოგადოება ვართ წაუკითხავე წიგნიო რომის სანამ მონასტერს წამოვიდოდით რომ არ დაგვრჩენია რა ის ხომ არაფერი არ არის ის სიბრძნე ხო არაფერი არ არის ხაებრებს სიბრძნესთან ხო და საშუალება როცა გავსო ყველაზე დიდთან მივიდე დედამიწაზე თუ ვიღაც ამასოფლის ძლიერთან მისვლა გიხარია რატომ არ უნდა გიგდოდეს უფალთან მისვლა რა ადამიანს გონიერი ხარ ადამიანი მაშინ მეთმა გაგახაროთ მეთმა გაგახაროთ და საოცარი უფალი და ამდენს კლავ ვაცვაც და მაინც ჩვენი თავისთან ყოფნა ჩვენთვის კარგი უნდა ჩვენ აბა შევხედოთ ქართველები ეხლა რამდენი ვინმე ერთმანეს ეჩხუბა დაუპირისპირდა და როგორ ვარ დაყოფილი ხო? ხომ უნდა მივხვდეთ რომ ეს დაყოფა დიდი ბოროტებაა და ქრისტესი თუ ხარ? აი რა რას თხოვს უფალი ხო?
შენდობა უნდა ითხოვო რა, შენ უნდა მიხვდე რა დააშავე. უფალმა თუ დაინახო რომ დავაშავეთ რა, უფალი უფრო მეტად მის შეიყვარა. ვინც ყველაზე მეტად ცოდვილი იყო და რომ მიეტევა, ხო იმას შეიყვარა და არა იმან ვის ფიქრობს რომ მართალია, ვისაც მცირე მიედვება. ამიტომ ხო, ყველაზე ცოდვილები, ყველაზე ახლოს მიდიან უფალთან რა. და ღმერთმა შეგვაძლევინოს, თავარია შენი ცოდვა როგორ მიგაშინია უბრალოებად თუ ძალიან დიდად. სხვების ცოდვა ხო ჩვენთვის ძალიან დიდია, ხო? ჩვენი არაფერია გამოვასწორი. ღმერთმა ინებოს რომ ისე შევიყვაროთ ერთმანეთი, როგორც უფალმა შეგვიყვარა ჩვენ. სიხარულის აღდგომა გაუთენოს სრულიად საქართველოს ყველა სულსა და გულში ჩვენთან გონებაში, ოჯახებში, საზოგადოებაში, ქვეყანაში. სრული სიმშვიდე ყოფილი იყოს და მსოფლიოში საშვიდობა უნდა ყველა ადამიანს მიუხედავად ამ არეული დროისა, ყველა ადამიანს თუ ქვეყანას მშვიდობა მიეცეს. ჩემთვის ყოველთვის საქართველო პირველი იქნება, როგორც შევიყვარებ საქართველოს, ეს შევიყვარებ მე სხვა ქვეყნებს. და ღმერთმა შეგვაძლებინოს რომ ჩვენი დავაფასოთ და მე სხვასაც დავაფასოთ. ღმერთმა დაგვასწოროთ, ღმერთმა დაახაროთ, მადლობა ღმერთს დიდება და მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის. თავის ცხოვრებით ვიჩვენა როგორ უნდა ვიცხოვროთ და საოცარი რამ რა ამარხვაში. ქრისტიანის კვირა როცა იყო პატრიარქი გავიდა ამ სოფლიდან დაისვენა. ჩვენგანაც დაისვენა და მოგვამზადა იმისთვის რომ უფლისკენ წავიდეთ. ბევრი რამ გააკეთა და გულშიც როგორ ის დაგვიტოვა რა. სხვების არ ვიცი, მაგრამ ჩემთან ეხლა სხვანაირი სიხარული დამიტოვა და უფრო ახლოს ყოფილა დამიტოვა ჩემო უცხოეთს. ასევე ალბათ თითოეულ თქვენთან ვისაც ვიყვარს ყველას მაგი დაუტოვა და ალბათ საქართველოში მასევა რა. ნუ ვიტყვით რომ მე უფრო მიყვარს, ან მე უფრო მიყვარს, იმიტომ რომ ან გიყვარს ძალიან გიყვარს ქართველები როგორ არის, ან ძალიან გიყვარს, ან გზურს ძალიან. და მე ვფიქრობ რომ ეს უბედურესობა ხო, მაინც კარგი მოგცა უფალმა ბევრ ამაში გვადგება. მთელი მსოფლიო რომ ის წინააღმდეგ მიდის, ჩვენ ახალი ისრაელი ყოველთვის ისკენ მივდივართ და მე ღმერთმა დაგვიწოდა და გავიხაროთ თითოეულ თქვენთაგან. გაიხაროთ, აბა გაიხაროთ. მადლობა ღმერთს, რომ ყველაფრის ამისად იგება.